საცნობის სახლ კათარზიში სახელმწიფო ნობათის გაცემა დაიწყო. Ბენეფიციარების სხვადასხვა სახის პირველადი მოხმარების სასურსათო პროდუქტებსა და ტკბილეულს მიიღებენ საჩუქრად. Საცნობების სახლის სახელმწიფო პროექტი ქართულ და თურქ ბიზნესმენთა ასოციაცია გურთიადის ფინანსური მხარდაჭერით განხორციელდა. Ამ დროისთვის კათარზისის მზრუნველობის ქვეშ 450 ბენეფიციარი იმყოფება. საქართველოში თურქ ბიზნესმენთა ასოციაცია თანმიმდევრულად წლების განმავლობაში თანამშრომლობს კათარზისთან. Პანდემიამდე პერიოდში სხვადასხვა აქტიური ცოცხალი პროექტები ჰქონდა. Პანდემიის დროს სამწუხაროდ ისეთი უშუალო შეხებით პროექტები არა, მაგრამ გარკვეული საქველმოქმედო ღონისძიებები გვაქვს. დღესაც ერთ-ერთი საახალწლო მოხუცებისთვის პატარა პაკეტი, ასე რომ ვთქვათ, რაშიც არის საჭმელი, ტკბილეული და ასე შემდეგ, ადგილზე დარიგებით ვაკეთებთ ამ ღონისძიებას. დღეს დავიწყეთ ამ წლის საახალწლო ნობათების გაცემა ჩვენი 450 ბენეფიციარისთვის. ამ საქმეში დაგვეხმარა ქართულ და თურქ ბიზნესმენთა ასოციაცია, ხელმძღვანელი გახლავთ ოსმან თურანი. ეს ორგანიზაცია წლებია რომ ჩვენს გვერდით არის, მასში შემავალი ბიზნესმენები სხვადასხვა სახით გვიწავენ ხოლმე დახმარებას და თვითონ ასოციაციამ დაგვიფინანსა ეს საახალწლო პროექტი, ასე ვთქვათ, რომ გავახაროთ ჩვენი ბებიები და ბაბუები. უღრმეს მადლობა მათ და კარგია რომ სხვებმაც მიბაძო. ბოლო ორი წელია პანდემიის გამო შეცვლილია ჩვენთან მუშაობის სტილი, ისინი აქ ვეღარ მოდიან, იმიტომ რომ COVID რეგულაციები არ გვაძლევს ამის შესაძლებლობას და მთავრობის დადგენილებებს ვიცავთ და არ ვახდენთ მათ თავშეყრას ამ სივრცეში და ამდენად ვაწვდით მიტანის სერვისის საშუალებით, კერძოდ გლოვოს საშუალებით ბინაზე ვაწვდით სადილებს. Ну, ვინც ახლოს ცხოვრობს და თვითონ შეუძლია მოსვლა, მოდიან და მიაქვთ პროდუქტი.